ევროპა თვითონ გააკეთა ისე თავისი რევერანსებით, თავისი ფლირტით, რომ მივიღეთ ეს ომი. მინდა ვიკითხო 12 იმაზე. მოხსე საშინაო დავალება, ჯერ მაგათი ბავშვი ვინ არის, ხო? ეს რომ შემოსული არა ვარ და მასემ ჩაგრავ. რომ შემოვიდე მესამე ხარისხოვანი ქვეყნების როლში უნდა ვიყო. ეხლაც ყველა ომში წაგვიყვანეს, ყველა იმაში ვიყავით და თურმე რაღაცა გვაკლია რა. როცა თუნდაც აი ამ გაჭირებაში მყოფ უკრაინაზე ბევრად წინ ვართ ყველანაირად, იმიტომ რომ ჩვენ სუვერენიტეტი მაინც გვაქვს. დომი რომ დამთავრდება, ყველა მხარესთან უნდა შეგვეძლოს ჩვენ გალაპარაკება. შეხედეთ რუკაზე როგორ ვართ, ხო? ჩვენი ოკუპანტი ფარდა ხო არ არის გადაწიო რა, მართლა რა. ბოლშევიკების პერიოდს მაგონებს ეს ახალი ვითომ ევროპისკენ მიმავალი ადამიანები ჩვეულებრივ მაუზერები აკლიათ და კორჩაგინის ბუდები წითელი ვარსკვლავი. ვინც ახლა ჩვენ წინააღმდეგ გამოდის ხოლმე, ეკლესიის წინააღმდეგ გამოდის, ხო? არ შეგვიძლია ჩვენ რა გონია და პირადად მე რომ მომინდომ იმ პარტიებს თუ იმ კონკრეტულ პოლიტიკურ ლიდერებს რა დღეში დავაყენოთ. უნდა იცნოთ რაღაცას, ჩვენ შეგვიძლია თქვენი სახე წარმოვაჩინოთ მთლიანად. კი არ გემუქრებით რა, უბრალოდ იცოდეთ ვისთან გავთ საქმე.